ალბათ აღარ დარჩა იმედები, რომ კვლავ ბედნიერი ვიქნები. თითქოს გადაბრუნდა დედამიწა, გული დამისერა ტკივილმა, ბევრი არაფერი მითხოვია, აიტანა სული კივილმა. სუსხმა გამიყინა თვალზე ცრემლი, ცრემლი შიგ სიღრმიდან მოსული. აჰა, დამთავრდაო ყველაფერი, დამეც შორი გზიდან მობრუნდი. მითხრე ცხოვრება მშვენიერი, წინ რომ გიძღლებოდეს ღიმილი, მაგრამ მე სითბოს ვარ მოკლებული და თანამგზავრად მყავს ტკივილი. უკვე დავიღალეს ურვილებით, ნელა მანადგურებს ცხოვრება. თავის არიდებას რომ მინდო